ნამდვილად განსხვავებულია პირველი რიგში მოგესალმებით მაყურებლებს. იცით თავი ჩემთვის ცოტა ღიმილის მომგვრელია ამ თემის ამ დონეზე აყვანა. ხლა ფიქრობდი რა, ეს ადამიანი ამ ადამიანს საერთოდ იმ სასტუმროში საცხოვრო და აბაზანა უნდა მიეღო თუ არა მაგალითად. აი ძალიან საინტერესო, ხლა ჩაცმული ვერ იბანავდა ხო? ანუ ეს ადამიანი იყო სასტუმროში, იყო დასვენებლად სვანეთში ჩასული, გამოვიდა იქ სადაც ისვენებდა და გადაიღო საკუთარი სურათი. ფონზე რა ჩანს? ხლა ცოტა ისეთ ღიმილს მომგვრელია. მოიცა ძალიან დიდი ბუდიში გაწოდა. მოიცა უკაცრავად დამას. და უკვე მე ანუ არავით არ ცული განხრით არ მიდივარ. თუნდაც ახლა საბრძოლო კოშკები იყო, ეს არ იყო მარტო საბრძოლო კოშკები და ნუ საერთო ჯამში სვანეთში სვანებს ძალიან ისვეთათ უწევდათ ბრძოლა თავის ტერიტორიაზე, მაგრამ ეს იყო საცხოვრებელი კოშკები, სადაც დარწმუნებული ვარ, როცა იყო ქნებოდა ადამიანების შიშულები დადიოდნენ. რაღაც ასპექტში მაინც ხო? ხო და ახლა გადაიღო ამ ადამიანმა საკუთარი სხეული, გამოაჩინა ისე როგორც უნდა და სულაც შიშილი იყო თუ როგორ ყო ახლა ცოტა ისეთ ღიმილს მომგვრელი ამ თემაზე საუბარი. ან ვერ ხედავ ნიშანს სად ჩანს შეურაცხყოფა. იმიტომ რომ ხო აი რაში გამოიხატება ანუ აი რა არის აი სწორედ ავაზია საუბარი და